მოგესალმებით მეგობრებო. მოდი გავშალოთ თემაზე. ყველაზე მნიშვნელოვანი ამბები ნოემბრის ბოლომდე. აი რა გელოდებათ ყველაზე ისეთი საინტერესო და ამჟამად რომ უნდა იცოდეს და მოიმზადოთ აი ესეთი ამბები მაინტერესებს. ერთვარიანტიანი იქნება პრინციპში. ესე გადაწყდა, ესე ბუცებ და ნახოთ რატო გაქვთ ყურები ჩამოყრილი. აქ ძალიან ბევრ ადამიანს შესაძლებელია აწუხებდეს დეპრესია, რაღაცნაირად თითქოს გაყინული ხართ, თქვენ გარშემო ყველაფერი სწრაფად მოძრაობს, აი როგორც ფილმებში არის ხოლმე და თქვენ ერთ ადგილზე ხართ და არ იზრույთ. გონიათ რომ დაიკარგეთ. ძალიან ბევრი თქვენგანი ჩამოცილდა, ჩამოშორდა ძველებური ცხოვრების წესს, ფიქრობთ, რომ აი ასე გაგრძელება აღარ შეიძლება, დინებას მიყვებით, ასე ვთქვათ, მკვდარი თევზებივით. რაღაც ძალიან დეპრესიული ფონია. მინდა იცოდეთ, რომ საკმაოდ ესეთი ტრანსფორმაციული ეტაპი გაქვთ ცხოვრებაში, ახლა თუ ძალიან გტკივად უნდა იცოდეთ, რომ ეს იმისთვის ხდება, რომ რაღაცები უნდა გადამუშავდეს და უნდა შეიცვალოს. თუ თქვენი ხართ ზუსტად ამ პერიოდში, რაღაც მომენტში შეიძლება შვებაც მოგვაროთ ამ ამბავმა, რომ ახალი ფურცელი უნდა გამოჩნდეს თქვენი ცხოვრების და ამ ახალ ფურცელს სხვანაირი იქნებით ძალიან. გარშემო სხვა ადამიანებს შემოიკრებთ, ძველებს გაუშვებთ, თითქოს ბნელი გვირაბის მერე რაღაც ნათელი გამოჩნდება. როგორც ჩანს, თვითონ სამყაროც ხედავს, რომ აი თქვენი ძველებური ცხოვრება თქვენ არც გეკუთვნოდათ ბოლომდე თითქოს. კი აქ რაღაცეებს ნანობთ და გგონიათ, რომ შეგეძლოთ რაღაცების შეცვლა, მაგრამ უნდა იცოდეთ, რომ ყველაფერი არის ზუსტად ისე, როგორც არის საჭირო თქვენი მომავალი განვითარებისთვის. ფაქტიურად რაღაცა ციკლი დაამთავრეთ, გოგოებო. ნახოთ ახლა ნოემბრის ბოლომდე რა გელოდებათ, რისთვის უნდა შეიმზადოთ. ნახოთ. ესე იგი, ყველას გეხუტებით ენერგეტიკულად ძალიან ნატანჯი გოგოები არიან ახლა დღევანდელ გაშლაში და რაღაცნაირად ძლიერი ქალები ხართ, იმაზე ბევრს აკეთებთ, ვიდრე რეალურად მოგეთხოვებათ და შესაძლებელი არის თქვენ თვითონ რაღაცები გაკლდეთ, მაგრამ აი აქეთ სხვებს ეხმარებოდა თითქოს აი ყველას პრობლემა თქვენ პრობლემად აქციეთ რატომღაც. უნდა იცოდეთ, კარგი ის არის, რომ ნოემბრის ბოლომდე აი ამ ყველაფრისგან გათავისუფლდებით, ნამდვილად აი ამოისუნთქებთ, შეგეშველებიან. აქამდე თუ გეგონათ, რომ მარტო იყავით და აი თქვენ საქმეს სხვა ვერ გააკეთებ და თქვენ საქმეს ნახე, არ იყო რეალურად მხოლოდ თქვენი, მაგრამ აი ესე ფიქრობდით, ხო? უნდა იცოდეთ, რომ გამარტივდება თქვენთვის ცხოვრება, ჩემო გოგოებო. იმდენის გაკეთება აღარ მოგიწევთ, როგორც ადრე ხდებოდა. იმდენს არ აიღებთ თქვენ თავზე, ანუ რისი შესაძლებლობაც გაქვთ, იმ პოტენციალს ხო გამოიყენებთ, ოღონდ უკვე თქვენთვის, თქვენი ცხოვრებისთვის. სხვებს აღარ გადაჰყვებით თან, მოდი ესე ვთქვათ. ნახოთ აბა ცვლილებები. თქვენი აყვავების ხანა იწყება, ქალებო, ძალიან მიხარია. უფრო მეტად დააფასებთ თქვენ თავს, თქვენ სივრცეს, აღარ გადაიღლებით, თქვენ ენერგიას გაუფრთხილდებით. აქ შესაძლებელი არის ბევრი თქვენგანი გადავიდეს, აი თუნდაც ჯანსაღყვებაზე, აი მოდი ყველაზე ესეთი ელემენტარული რომ ვთქვათ, ჯანსაღყვებაზე, ჯანსაღგარემოზე დაიწყოთ ფიქრი. ვიღაცება შეიძლება ყვავილები შეიძინოთ, რაღაც მწვანე ფერის ენერგია შემოვა თქვენ ცხოვრებაში, სიმშვიდე დადგება, ნანატრი სიმშვიდე უნდა დადგეს, ეს არის მნიშვნელოვანი. ანუ თქვენ თავად იქნებით ამის ინიციატორი, ასე ვთქვათ. აქამდე თუ გეგონათ, რომ აი არაფერი არ გამოდის და აი რა უნდა გავაკეთო,
მე რაც შემეძლო ყველაფერი უკვე ვცადე, რაღაცაები მინდა, მაგრამ თქვათ შესაძლებლობა არ მაქვს ნოემბრის ბოლომდე სამყარო დაგეხმარებათ, რომ აი თითქოს არ საიდან გაჩნდეს რაღაცა, ხო? აი საერთოდ არ ელოდეთ შეიძლება და მიიღოთ ვიღაცისგან ძალიან კარგი შემოთავაზება, კარიერულ თემებთან დაკავშირებით მომდის ინფორმაცია, შესაძლებელი არის ან ფასდაკლებით მიიღოთ, ან რაღაცა ვაუჩერი მოიგოთ, შესაძლებელი არის ასევე, რა ვიცი, რაღაცა გათამაშება იყოს და სადღაც შემთხვევითობის პრინციპით თქვენ აღმოჩნდეთ იღბლიანი, გამარჯვებული, ესეთ პატარა სასწავლებსაც უნდა ელოდოთ ნოემბრის ბოლომდე. და აქვე გაფრთხილება მოდის, რომ ამ მომენტში თქვენს გვერდით შესაძლებელია იყოს ადამიანი, რომელიც ძალიან გაიძვერა არის და რომელიცაც აქვს ძალიან ესეთი ხანგრძლივად ნაფიქრი თქვენ წინააღმდეგ და ეს გაფრთხილება არის, ასე ვთქვათ, უახლოეს პერიოდში ეს ადამიანი ძალიან გააქტიურდება და ეცდება, რომ მისი აზრი მოგახვიოთ თავს და ისე გააკეთოს, რომ ვითომ დაგაჯეროთ, რომ ეს არის თქვენი გადაწყვეტილება. ასე რომ ამ პერიოდში ნოემბრის ბოლომდე, ნუ უფრო ადრეც მოხდება, შეიძლება ოქტომბრის ბოლომდეც, მაგრამ მაინც რახან საჯარო გაშლა, არავის არ მისცეთ უფლება, რომ რაღაცა თქვენი გეგმების შეცვალოს, ასევე მაინც და მაინც ნუ განიხილავთ თქვენს გეგმებს ამ ეტაპზე უახლოეს წრესთანაც კი, იმიტომ რომ შეიძლება მას არ უნდადეს, მაგრამ ვიღაცა ისეთმა გაიგოს და რაღაცა ესეთი ამბები არის. მოკლედ ვერიდოთ ყალბ ადამიანებს, იმიტომ რომ ამ პერიოდში ძალიან კარგად შეეცდებიან манипуляციებს, თუმცა რადგან უკვე გაფრთხილებული ხართ, მგონია რომ დაგეხმარებათ ეს ყველაფერი. ნახოთ რა გელოდებათ. ასევე მინდა იცოდეთ, რომ თქვენ ცხოვრებაში შესაძლებელი არის გამოჩნდეს მამაკაცი, რომელსაც თქვენამდე არც სჯეროდა სერიოზული ურთიერთობების და რაღაცა მონათესავე სულების და ასე შემდეგ ასრულება ძალიან იცინოდა კიდევაც, მაგრამ ეს ადამიანი თქვენიდან გამომდინარე თითქოს აი ნამდვილი სიყვარულის ძალას შეიგრძნობს, დაიჯერებს ვიღაცისთვის ძალიან სერიოზული დაუვიწყარი და რაღაცა უკანასკნელი სიყვარული შეიძლება აღმოჩნდეთ. ეს ადამიანი შესაძლებელი არის ცოტა პატარაც იყოს თქვენზე, ზოგისთვის შეიძლება ცოტა დაბალიც იყოს. და იცით რატო იყო ეს ადამიანი ესა, იმიტომ რომ ცხოვრებაში არ უმართლებდა ან სიყვარულში, ან პირად ურთიერთობებში ძალიან იმედგაცრუებული რჩებოდა ხოლმე და ძალიან გულიანი ტიპია, მხიარული ადამიანი არის, ემპათიური ადამიანი არის. ხშირად შესაძლებელი არის მის ენერგიას, ასე ვთქვათ, იყენებდნენ კიდეც და როგორც ჩანს სამყარომ ისიც დაასაჩუქრა და თქვენი თავი აჩუქა რაღაცა. წყვილი უნდა შედგეს, მოკლედ ესე, მოკლედ და კონკრეტულად რო ვთქვა. აბა ნახოთ კიდევ რა გელოდებათ და ამით დავამთავრებ. ნამდვილად მოსალოცი ამბავი არის ჩემო მეგობრებო, იმიტომ რომ ერთია რომ ეს ადამიანი შემოდის და მეორე ვიღაცა მიდის თქვენი ცხოვრებით, ადგილების გაცვლა ხდება, გათავისუფლდება ადგილი. ძალიან ტოქსიკური ადამიანი წავა თქვენი ცხოვრებიდან, აი პირად ურთიერთობაში. ტოქსიკური ეს შეიძლება იყოს პირადი, ანუ სასიყვარულო ურთიერთობა და ესე შეიძლება ტოქსიკური მეგობარიც ჩამოგშორდეთ. შესაძლებელია ტოქსიკური თანამშრომელი მოიშოროთ, აი რა ძალიან ისეთი ცუდი ენერგიების პატრონი დატოვებს თქვენ ცხოვრებას. და ესე ვთქვათ 70%-ან უფრო მეტად გათამაშდება როგორც სასიყვარულო პარტნიორი ვიღაცასთან. შეიძლება გაყრაც მოგიწიოთ, დაშორება მოგიწიოთ და აი ამ ადამიანს ვინც გამოჩნდება, მიეცით ნამდვილად შანსი, იმიტომ რომ თავიდან შეიძლება რაღაცაერთ მოგეჩვენოთ, რომ ეს არასერიოზულად, მაგრამ ამ ადამიანს ექნება იმდენი ძალა, რომ თქვენ თავი გაგრძნობინოთ აი ესეთ იმპერატრიცად, ჩემო მეგობრებო. ესეთი პატარა გაშლა იყო, მადლობას გიხდით და დროებით.